მშვიდობისაც. მოგესალმებით, დილის ვლოგით. ახლა გამოვედი აბაზანიდან. არის დილის 9 საათი და წუხელი, ესე იგი. დავიძინეთ, სამი იყო დაწყებული და რატო? ვაჩეს ვერაფრით ვერ ვაძინებ ადრე. დაჩი დავაწვინე 10 საათზე დაიძინა. ამ ვაჩეს ხმაურში და ალიაკოჩი იმასაც გაიღვიძა 12 საათზე და ესე ვიყავით ღამის 3 საათამდე. ახლა გაჩვენებთ, მოკლედ. დღეს მივდივართ ლილოში. ჩემდას რაღაცა უნდა სათვალე. მე როგორც გავაკეთე, ვინც წინა ბლოგები ნახეთ, გეცოდინებათ, რომ აქ ვნახე სათვალე ჩარჩოში. სადღაც 170 ლარი მითხრეს, როგორც მინდა და ეხა როგორც მაქეგეთ. ხო, და ლევანის უთხრა თანამშრომელმა მოკლედ, რომ ლილოში არისო საბითომო დიდი მაღაზია ამ სათვალეებისო და იქიდან მარაგდებაო თბილისში ეს მაღაზიებიო და ეს ოპტიკები მოკლედ. წავედით იქ და ვიყიდი 50 ლარად. და ჩემ დასაც ჭირდება. ახლა სამსახურის გამო. სათვალე ოფთალმოლოგთანაც უნდა მივიდეს მე დღეს და დაამზადებინოს და იმ სათვალის ჩარჩოზე მივდივართ ლილოში. ლევანი მონდა გაგვიყვანოს. და მე უნდა გავყვე ოფთალმოლოგთან, თან სათვალის შეკვეთაც უნდა. და მოკლედ დღეს კაი ბოდიალი გვიწევს გარეთ კიდე. თოვს. სათინებლის ფანჯრიდან გავიხედე. თოვს ხალხმა გარეთ. და მე აქ გავაკეთე ყავა. ჩემი გუშინდელი ნამცხვარი ისე გავაკეთე. და სხვათა შორის ძალიან გემრიელი გამოვიდა. არ მეგონა რომ ზეთის ფირფიტებით აი ესეთი ფაფუკი და გემრიელი გამოვიდოდა, მაგრამ გამოვიდა. ამიტომ ვცდილობ ხოლმე რომ ახალ-ახალ რაღაცას თუ დავინახავ, აუცილებლად ვცადო ეს ახალი რაღაცა მეთოდით. და ამიტომ გავაკეთე გუშინ უკვე წინა ახალი დამთავრებული იყო წინა მე დოკი რაც გავაკეთე და გუშინა რომ გადავეყარე ამ ინტერნეტში უცეში ამ რეცეპტს მომინდა რომ მეცადა და ვცადე და გემრიელი გამოვიდა ძალიან ამიტომ არასდროს არ უნდა შეგვიშინდეს სიახლეების ცდის რაც არ უნდა სკეპტიკურად უყურებდეთ რაღაცას მე მაგალითად სკეპტიკურად უყურებდი ახლა სად კარაქსზე დამზადებული მეთქი და სად ზეთზე მაგრამ რო გითხარით ძალიან განსხვავება აქ არა, ამიტომაც ვიცოდეთ ხოლმე და მივიღოთ რაღაცა სიახლეები. გაჩვენებთ ახლა. ვიცოდეთ. აი ესე გემრიელად გამოიყურება. მოკლედ ჩემი გუშინდელი გაკეთებული მედოკი, რომელსაც ზევით მინანქარი გაუკეთე, რადგან ვაჩე სუითხოს შავი ნამცხვარი მინდა, შავი ნამცხვარი მინდაო და გუშინ ესე გემრიელად შეჭამა და წინა გაკეთებული არ შეჭამა. ამიტომ ეხლა უნდა გავაღვიძო ხალხი, გავამზადე უკვე ყავა და ნამცხვარი. თან მე უნდა წავიდეთ, ჩემ მეორე და მუშაობს, ისიც აქ არის. ლევანი გაღვიძებულია და დაჩის ყარაულობს. ფარდარა კარგად გავასწორე იქ და კიდე სარეცხი მაქვს მიფენილი. და მე უკვე შემოგიერთდებით მანქანიდან. აბა წავედით, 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 წავედით. წავედით, წავედით, დაჩი კაკად. აი რა საყვარლად თოვს, თოვს, თოვს. მე აქ დაჩავდები. აი მე როგორ გახოხურებულია მაგ, ხა? ჩაიკეტა ის უკანის არის. ლილიანა ძვები. აუ დაჩი, დაჩი. ლავა. ლავა. ჩვენ ესახურავი. მოკლედ ესე ხო ვიყავით ლილოში, მოვიარეთ ლილო. იყიდა სათვალეები და ეხლა მივედით სახში, ბავშვებს ვაჭამებ, ჭამეთ და მივდივართ ოფთალმოლოგთანო.
შუშები შეუკვეთოთ ეს. Ძალიან ცივა. გამყინვარებაა ეს. Ეს თუ არ გავცივდი და რამე ვირუსი არავითი და კაი იქნება. იმიტომ რომ ჯერ ლილოში გავიყინეთ. მაგრამ სხვათა შორის ისეთი ჩარჩო როგორიც უნდოდა, ძლივს მივაგენით, ჯერი მიმაში არ ქონდათ, სადაც მე ეს შევიძინე. მე შემოვიარეთ რაღაც საბითუმო დიდი. ისინი და ზუსტად ესეთი გაისინჯა წინაზე კენარში და როგორიც უნდა და ეგეთი ნახა 60 ლარად ჩარჩო და ეხა ჩავალთ აქ მეტროსთან არის სადაც გავაკეთე მე ეს სათვალე მან ვიგივართ ბავშვები ლევანისთან დავწოვეთ და ორ ვიგივართ თოლში კითხები ციუ ეს რომ მეგონა რომ ეს ლილოში რაღაცებს გადავიღებ ხო? გადავიღებ კი არა, დაჩი საერთოდ არ ჩამოვიდა ჩემი ხელიდან. ეხლაც მткиვა მკლავი. საერთოდ ერთი წამით არ მომშორდა. და ეს ხელში მყავდა მთელი ეს პერიოდი და გადაღება. ჯერ ხო საშინლაციო და საშინელი ამინდი იყო. მე ეს დაჩი ხელში და ვერაფრით ვერ მოახერხე გადაღება. გადავედით, გადმოვედით, ჩავედით, მივედით, მოვედით. და ეს მოვიარეთ. ეს მოკლედ შეყლიერება. აი გუშინდელი შოპინგი ჩვენი, ნუ დიდად არაფერი გვიშოპინგია, მაგრამ ვაჩეს ვუყიდეთ აი ესეთი ფულეს H&M-ის შემოსაცმელი. H&M-ში ვუყიდეთ მოკლედ ვაჩეს აი ესეთი ქუდი, რომელიც ღირდა 20 ლარი. ვუყიდეთ დაჩის ბოდეები, ესეც H&M-ში. რა ღირდა ეს რაღაც მახსოვს. ეს ღირდა 35 ლარი 2 ცალი დაჩისთვის გრძელი ბოდეები. ესენი ვიყიდეთ ლილოში, სათვალეები უკვე ჩავიტანეთ და ამზადებენ შუშას. ეს ვიყიდეთ ლილოში, ესეთი ზედა ქვედა ერთნაირები ვაჩესთვის და დაჩისთვის 20 ლარად სხვათა შორის თბილი ესეთი. იგივე ოღონდ სხვანაირი ფერი ვუყიდე ვაჩესაც, ესეც ზედა ქვედა ერთნაირები, ანუ დაჩისთვის და ვაჩესთვის. ზედა უკვე ეცვან და გასარეცხებს შევაგდე. ესეთი ნასკები ვუყიდე თბილები დაჩის და ვუყიდე დაჩის აი ესეთი რეიტუზები. თვითონ ღირდა 10 ლარი. სხვათა შორის არანაირი განსხვავება ფასებში დიდად არ არის. ვაიკიკშიც თითქმის ანალოგიურ სვადრებს თუ უფრო იაფსარა რეიტუზებში, მაგრამ მომეწონა და ეს 2 ცალი აუღე დაჩის 10 ლარად. თვითონ 10 ლარად. ესენი ღირდა 3 ლარი მე მგონი თვითონ. თვილებია და ვიდანიდან და რადგანაც სახში ჩუსტების ჩაცმაზე სულ ერთი ამბავი გვაქვს, აი ესეთი დათბილული და ქვევით რაღაცა ეს რეზინები ვითრო აქვს. ოთახში გამოადგება ისე ფეხშვილი რომ დატანტალებენ. აი ეს რაღაცეები ვიყიდეთ, ძირითადად რისთვისაც ვიყავით ლილოში წასულები იყო სათვალე და ზუსტად ისეთი ვნახეთ როგორიც უნდოდა, რომელიც გაი დავათვალიერეთ კენარში და ზუსტად ანალოგიური კენარში ღირდა 175 და ლილოში შევიძინეთ 60 ლარად ისეთი ჩარჩო. მე ოფთალმოლოგთან ვიყავით, ოფთალმოლოგს ანუ მთლიანობაში დაჯდა რაღაც სადღაც 130 ლარი.
ექსათვარი თავის ჩარჩოიანად, თავის შუშიანად, შუშას რომელსაც აქვს ультраისფერის ხივისგან სრული დაცვა და ოფთალმოლოგის კონსულტაცია ეგ ყველაფერი გამოვიდა 130 ლარი. Da, amistuis viqavit ziritadat liloshi tsasulebi da es ragatsiebi shemomesho. Shemomesho pinga, imito ro eseti esetebi khonda zustad vaches sharshan da gadavikhadet 50 lari da e zustad analogeurebi vnakhet ekhla 20 larebshi, nu sakhlistvis zan tbilebia da komfortulad ikhmara vachem da imito viqidet kide a es ragatsiebi da es ari mokres chveni lilos da citymolis shopingi. Vaches kurtka ver viqidet isev, ver vnakhet veraperi da imedia male vnakhav rames, tore shashandeli kurtkit dadis da dges ara da khval unda tsaviqvanu bakhshi da ikamde ramenairad ragatsa unda vnakho kurtka vachestvisats. Es ari chemo zvirfasebo moklet es chveni shopingis vlogi.